Naționalul Mozdraobași dazabulobam PIKS miacția. Partia tamșdomare Sirchevs, candidatul e Otkhia. Melia, Khabeishvili, Mamulashvili da Mumlatse. Ședegebi Khualgairkova, magram ahali tamșdomare Svinaobis Karkovam de sva beuri ram khteba tsnobili. Magaltad isrom partiis dampuznebeli Mikhail Saakashvili ukve ar gamorisxavs rom misi sakartveloshi chamosulis damgegmoavebi Rusetis chanedgili agentebi iqvan. Ex-prezidentis ese ეჭვები კი რამდენიმე ნაწილად დაყოფილი ნაციონალების დღის წესრიგს საერთოდ თავდაყირა აღენებს. Სანამ გავიგებთ იქნება თუ არა დიდი პოლიტიკური გაყრა, ყოფილი და მოქმედი ნაციონალები ახლა იმას არკვევენ, ვის მოიაზრებს რუსეთის აგენტებად მიხეილ სააკაშვილი. Ყოფილი პრეზიდენტის ინტერვიუს მალევე მოხვა ვანო მერაბიშვილის განცხადება, რომელიც სააკაშვილს მეგობარს უწოდებს და წერს, ამოგიკითხავთ ციტატას. Rusul spetsamsakhurebtan tanamshomlobas khshirad soret is khalkhi mabralebs visats mteli tavisi biografia savs eoks chveni kveqnis mtrebtan pirdapiri tu irbi kolaboratsiis magalitebit tsers vano merabishvili vin visras abralebs da ra khteba zogadat natsional mozdraobashi amas izi burnadze upro detalorot mogiqoba isuerteba akhla kurieri pyesi studias izi sagamshvidobis sagamshvidobis saizi davitsqot archevnebit ხვალ რომელ საათზე გვეცოდინება თავმჯდომარის ვინაობა და ასევე საინტერესოა რა განცხადებები კეთდება ვის აქვს გამარჯვების შანსები და პერსპექტივა. 99000-ზე მეტმა მომრჩეველმა საკუთარი ნება უკვე დააფიქსირა ნაციონალურ მოძრაობაში. არჩევნები ხვალ დილი საათზე დასრულდება და 12 საათზე უკვე გვეცოდინება თუ ვის ანდეს სააკაშვილის პარტია. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ავასცენაზე სულ არის 4 კანდიდატი: ნიკა მელია, ლევან ხაბეიშვილი, ნონა მამულაშვილი და გიორგი მუმლაძე. თუმცა პირველკაცობისთვის ძირითადად ორს შორის მიმდინარეობს ბრძოლა. ესენი არიან ყოფილი მაღალჩინოსნების მიერ ძალოვნების მიერ ზურგგამაგრებული ლევან ხაბეიშვილი და ამომრჩევლის იმედად დარჩენილი ნიკა მელია. Რა თქმა უნდა, გამარჯვების იმედი ყველას აქვს, თეორიული შანსი იმისა, რომ იყოს მეორე ტური, რა თქმა უნდა, არსებობს. ეს არ გამორიცხეს თავდაპირველად თავად პარტიაში, თუმცა მოგვიანებით ჩვენ მოვისმინეთ ერთ-ერთი კანდიდატის განცხადება, კერძოდ ლევან ხაბეიშვილის, რომელმაც განაცხადა, რომ მეორე ტური არ იქნება, პარტიას დასაკარგი დრო არ აქვს და ამას მოწმობს ამომრჩევლების აქტიურობაც, რაც იმას ნიშნავს ხაბეიშვილისთვის, რომ ამომრჩევლებს სურთ პარტიაში ცვლილებები, პარტიის გაჯანსაღება და რა თქმა უნდა, მას აქვს იმის იმედი, რომ საკუთარი ამომრჩეველი აქტიურებს და შესაბამისად მხარს დაუჭერს მას და აქვს საკუთარი ამომრჩევლების იმედი. თუმცა ახლა ყველა მაინც არის საფინალო აკორდის მოლოდინში, ის რომ წინა საარჩევნო კამპანია ნაციონალური მოძრაობისთვის იქცა ლაკმუსის ქაღალდად, ეს ახალი არ არის, თუმცა ძალიან საინტერესოა აი ამ პროცესებს, რაც ხდება არჩევნების დღე პირველის დროს. როდესაც ჩვენ ვიხილეთ მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუ გერმანულ გამოცემასთან და რომელიც გახდა შემდეგ უკვე ახალი ურთიერთბრალდებების საბაბი. ის რასაც აი ამ დროის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილის გარემოცვა ამტკიცებდა, რომ მას აქვს დემენცია და მეხსიერების პრობლემა, შეიძლება ითქვას, რომ თავად სააკაშვილმა ერთგვარად უარყო, რადგან შპიგელთან მან უახლოესი და შორეული წარსული გაიხსენა და ალაპარაკდა ისეთ საკითხებზე, რაც ამ დრომდე შეიძლება ითქვას, რომ გუნდოვანი იყო და მათი პირით, ასე ვთქვათ, არ მოგვისმენია. ვინ არიან რუსეთის აგენტები, რომლებმაც 2021 წლის ოქტომბერში ყოფილი პრეზიდენტის საქართველოში უკანონოდ შემოპარვა დაგეგმეს? აი ეს არის ის მთავარი კითხვა, რაც სააკაშვილის ინტერვიუს შემდეგ უკვე პარტიაში და საზოგადოებაში მოხვა ბრალდებები და შესაბამისად ეს კითხვა დაისვა. სააკაშვილმა კონკრეტული გვარები, რა თქმა უნდა, არ დაასახელა, თუმცა აი ამ ინტერვიუს შემდეგ დიდი ხნის დუმილი დაარღვა და პოლიტიკურ სცენაზე გამოვიდა ვანო მერაბიშვილი, რომელმაც ფეისბუქზე დაწერა, მე წაგეკითხავთ ახლა ციტატას: რუსულ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას ის ხალხი მაბრალებს, ვისაც ბიოგრაფია ქვეყნის მტრებთან კოლაბორაციის მაგალითებით აქვს სავს. თუმცა ეს საკითხი ერთადერთი არ ყოფილა. ჩვენ ასევე მოვისმინეთ ერთგვარი სინანული მიხეილ სააკაშვილის მხრიდან, თუმცა დაგვიანებული 17 წლის შემდეგ მან აღიარა, რომ მისი პრეზიდენტობის დროს სამწუხარო შემთხვევებიც იყო, მაგალითად მოჰყავს გირგვლიანი საქმე, რომელიც როგორც თავად ამბობს, არაობიექტურად შუქდებოდა. და სინანული შეეხება არა უშუალოდ ფაქტს, გირგვლიანის მკვლელობის საქმეს, არამედ იმას, რომ მან თავის დროზე შინაგან საქმეთა მინისტრი არ გაათავისუფლა თანამდებობიდან. აი ამ ინტერვიუს, რა თქმა უნდა, ბევრისთვის ბევრი რამ გაცხადდა, თუმცა რა თქმა უნდა, რუსეთის აგენტების მიღმა საკუთარი თავი ვერავინ ვერ დაინახა და დაიწყო უკვე ისრების გადატანა ერთმანეთის მისამართით. ეს სცენარი ვიხილეთ და ეს ფაქტიც შედგა. მაგალითად, ვანო მერაბიშვილის ფავორიტი ხაბეიშვილის ფლანგი აბრალებდა ნიკა მელიას, რომ სწორედ მათ აწყობდათ ეს თემა და სწორედ მათ დაასახელეს ყოფილი მაღალჩინოსანი აი ამ ბრალდებების მიღმა და რომ მელიას მხარდამჭერებმა გამოიყენეს წინ
წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილად და არჩევნების დღეს მათ საწინააღმდეგოდ. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უარყვეს თავად მელიას მხარდამჭერებმა და მეტიც მათ უკვირთ, თუ რატომ დაინახა ვანო მერაბიშვილმა სააკაშვილის ბრალდებების მიღმა საკუთარი თავი. Ამისთვის და რაღაცა თანამდებობისთვის ბრძოლისთვის ადამიანებმა ყველაფერი არ უნდა იკადრო. Პირდაპირ გვარს და სახელებს წერდნენ და ეს არის არა ამ შემთხვევაში ვანო მერაბიშვილის შეურაცხყოფა იყო, ეს იყო ნაციონალური მოძრაობის შეურაცხყოფა. მერაბიშვილის ლორთი ფაინძეს დაბრალდა რაღაც რუსულ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობა და ამ კონოტაციით ნიკა მელია შტაბის წევრებს და მხარდამჭერებსაც ჰქონდათ Facebook კამპანია. Რატო ხდება ესეთი ასე ვთქვათ დაცვა ვანო მერაბიშვილის ამ სტატიასთან დაკავშირებით? Მე ვერ დავაკავშირე და თვითონ რატო უკავშირებს საკუთარ თავს, ცოტა ჩემთვის გაუგებარია. დიდი იმედი მაქვს, რომ ნამდვილად არ იგულისხმეს, რომ თურმე ჩვენ ვიღაცისკენ ისრები გადაგვაქვს, არ შემხვედრია არც ერთი ადამიანი დაუშვათ იმ ჩემ გუნდში, რომელსაც მე წარმოვადგენ, რომელსაც ესეთი ტიპის განცხადება გააკეთებიოს. ეს არის ძალიან დიდი სიბინძურე, სილისწამება. Ize faktia rom natsionalur mozdrobashi didi dabneuloba saintereso ras pikroben martvel gunchi Saakashvilis smir gazhgherebu vraldebebze da zogodat natsionalur mozdrobashi mimdinare protseseb. Tia Sandro is rats Mikhail Saakashvilma tkva zogodat rats dges natsionalur mozdrobashi xteba ratkmaunda ar ukus kartul otsnebas umravlisobis tsavrabi amboben rom natsionalur mozdrobam sabolot gamoashkarava sakutari saxe da saertot ar aks mishnoloba vin gaxteba partiis tamshdomare radgan ert pirovneba sam shemtkhovashi ar aks mishnoloba radgan problem მები არსებობს სწორედ პარტიის ფუნდამენტში. Ადრე მამნე გააკეთა განცხადება, რომ თუ კი იგი დაუპირისპირდა საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას, ეს მისი პრალი არ იყო. თუ კი სადისტური მართველობა ხორციელდებოდა საქართველოში, ეს არ იყო მისი პრალი და იგი კონკრეტულ გვარებს ასახელებდა. გიგა ბოკერიას, ანუ მერაბიშვილს, სხვებს, რომ თვითონ არაფერი გაეგო ამის თაობაზე, რაც ხდებოდა ქვეყანაში და კონკრეტული პირები იყვნენ დამნაშავეები. ეხლაც იგივე მცდელობა, მაგრამ კიდევ ერთი თაღლითობის გამოვლენა. არავითარ დემენციასთან, არავითარ რესურსის, ფიზიკური რესურსის შეზღუდვასთან, წეროს, გააკეთოს განცხადებები, მისცეს ინტერვიუები, რასაკვირველია, არა გვაქვს საქმე. აი ეს წინააღმდეგობრივი ვითარება, რომელიც შეიქმნა დღეს რადიკალურ ოპოზიციაში, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ გაერთიანება, ესეთი გააფთრებული მავნებლური შეტევა რასაკვირველია ყოველთვის დამთავრდება ფიასკოთ. მიხეილ სააკაშვილმა ეხლა გადაწყვიტა, რომ არ გაიმარჯოს ლევან ხაბეიშვილს. ამავდროულად ყველას, ვინც კონკურენციას უწევს პარტიაში და რაღაცნაირად მის ალბათ ბრძანებებს ციხიდან ბოლომდე არ ითვალისწინებს და თავის თამაშს თამაშობს, ყველას ცოტა ცელი გამოუსვარი. მათ შორის ვფიქრობ ვანო მერაბიშვილსაც. ამაში რომ რუსეთის ხელი ერია, ამას დედამისი ვიათამობს იმ ჩანაწერში, რომ რუსეთთან შესათანხმებელიაო და ეხლა გაუკვირდა, რომ ზო დედამისი და ბიძამისი ახნახვენდნენ თურმე. მეათე ხარისხოვანია, ვინ რომელს დააბრალებს რუსული სააგენტოს. ჩემთვის ეს პარტია პირველი დღიდანვე იყო რუსული ინტერესების გამტარებელი. მორჩა სააკაშვილი თავისი ნებით აქ არ ჩამოსულა. მას დაუგეგმეს, ის ჩამოიყვანეს გარკვეულმა ჯგუფებმა, რისთვის ხო გაცხადა, რომ აქ მოეხდინა ქაოსი, არეულობა, ნაციონალური მოძრაობა მოსულიყო ამ ხელისუფლებაში და მეორე ფრონტი გახსნილიყო. აი ეს იყო ამოცანა. ნაციონალურ მოძრაობას დიდი ხნის განმავლობაში ქვეყანაში სურდა არჩევნები, თუმცა ეს სურვილი რეალობად საბოლოოდ საკუთარ პარტიაში არ ქციეს. ამორჩევის სიმპატიას ახლა ელექტრონული სისტემა დაითვლის. პარტიაში რომ არჩევნები ხარვეზებით მიმდინარეობს, ამას არ უარყოფენ, თუმცა მაინც აქვთ იმედი, რომ ხვალ დღის პირველ ნახევარში გვეცოდინება, თუ ვინ გახდება პარტიის თავმჯდომარე. თუმცა ყველაზე საინტერესო ალბათ შედეგების შემდეგ დაიწყება. საინტერესოა, როგორ მოახერხებენ დაპირისპირებული მხარეები უკვე ერთად მუშაობას და შემდგომ ურთიერთობების გაგრძელებას. საინტერესოა, ვიხილავთ თუ არა პოლიტიკურ გააყრას ანუ განქორწინებას ნაციონალურ მოძრაობაში. ნახავთ, როგორ განვითარდება მოვლენები. მადლობა, ეს იზი ბურნაძე იყო, რომელიც კურიერი პიესის სტუდიაში საუბრობდა.